ახალი მემარჯვენეების ლიდერმა დავით გამყრელიძემ მცხეთა მთიანეთში მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. მცხეთის, დუშეთის და თიანეთის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატები ახალი მემარჯვენეების რაიონული ორგანიზაციების თავმჯდომარეები არიან. დავით გამყრელიძემ მცხეთაში მურად ჩხაიძის თიანეთში ქეთევან გონჯილაშვილის, ხოლო თუშეთში ვეფხია ბოდაველის კანდიდატურები წარადგინა. დღეს მე დავიწყე პირველ რიგში თიანეთის კანდიდატის წარმოდგენით. ქეთი გონჯილაშვილი ახალგაზრდა, ძალიან ლამაზი, მშვენიერი გოგონა და ძალიან ამბიციური, კარგი გაგებით. მცხეთაში ჩვენ წარმოვადგენთ მურად ჩხაიძეს, ძალიან ღირსეულ ადამიანს, ძალიან კარგი ოჯახის წარმომადგენელს. მურადი პროფესიით ეკონომისტია. დუშეთში მინდა წარმოგიდინოთ ვეფხო ბოდაველი. ვეფხო დიდი ხანია ახალი მემარჯვენეების თავმჯდომარეა, გამორჩეულად წესიერი ადამიანია. მთელი მცხეთის რაიონის ამოსუტყვას და სუტყვას ვიცნობთ ერთმანეთს, ვის რა ულხნის, რა უჭირს, სოფელს რა სჭირდება, რა აკლია და ამ ზუსტად ჩემი გამარჯვების შემთხვევაში ზუსტად აი ამ გაჭირებული ხალხის გვერდში და სოფლის მეურნეობის აღორძინებით, სოფლის მშენებლობით დავიწყეთ ჩვენს მოძრაობას.